Camar ceva mea copreba mea or Ani, eschi Ana, este ales ce unii YouTube video. Cine s-ar bodis ghihtis tu microfonis de videos care s-a arăt neba sau câte s-o, nu m-am cand bis hmeb san gati s-t tu gai ghept. Gengero bitar guax sa șoală baroc argi fotoaparate și evidinot. Este ghi, ce încă dați, uitați, videoblogis ca ceva bugetul cosmeticaze. Radgan, tu litrom, sa cum ridicam stile pe cox cosmeticul pe roșie, mă ucoarem le bivar, sa cum pe producție. Da, am uitat, uite, cred că ar fi cneba tu ca ghizierep, tu ai zis că tu le peps, nu se zire peps, hoade scoa producție, sunt dacă au și revit. Ar se ve, minde acolo, au nici noroc, cartul YouTube silța și are se bops. Raime mi-mi mohiu, bugeturi cosmetici, zalion sota. Da, uite, cred că am contestul și eu mă tebdit, YouTube, cartul YouTube, zalion, carti cneba, da. Dres, ușualot, cuac sau bari am ort on our stories. Vindeau și eu ajacot etmanez. Este egi. Inefis colageni, da, mișes bibi cremi. Ori vii aristalian snobili on our sașoleba. Aristalian popularuli, horogor sunt popluși ase ve chuentan. Olgani rideba, despre saptia gepșitski. Așa am helme satul domia ori ve. Da, ori vari bugeturi segmenti de na comentariu aghnișnă. Visa ubrept, ai dat test out amor tonalurs, visa ubrept განსხვავებაზე, საერთორა, გადაფარვაზე, დაფარვა როგორი აქვს, ტექსტურა, გადაფარვა. Ა? გადაფარვაზე. Visa ubrept როგორი აქვს, გადაფარვა. Კარგი. Dacă gădătutet am ori tonauris și jachheba ertmanetan, anu, ori uaris coreuli, ori uaris bugeturi segmentis amad geneli, ori uichile basa carfeusi, sa cum au dumisat un pasat. Da, ori uaris de-am popularul. Și ce entanat, bolodros, răpunga. Visa obrat zogad mahasete blobze am ori tonauris, zogad a drogorțuicit. Ძალიან გონან ერთმანეთს, ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც გადავწყვიტე, რომ შეგვეტარებინა ერთმანეთისთვის. Ძალიან გონან ერთმანეთს, დაფარვა თითქმის ერთნაირი აქვს. Ძინავი შედეგი. Ხო, ძინავი, glowy skin-ის ეფექტი აქვს ორივეს. ასევე აქვთ SPF-ს შეიცავენ. Inafi შეიცავს 15 SPF-ს, ხო, Misha 52-ს. Და ეს უკვე Misha-ს უკეთესობა, იმიტომ რომ მეტი SPF-ი უფრო კარგია კორელებისთვის და ზოგადად. Აქ მინდა ვთქვა, რომ Misha-ს BB-ს აქვს უფრო ბევრი არჩევანი ფერების შორის. Როგორც ღიაკანისთვის, ისევე შაბრემანი გოგოებისთვის, როდესაც კოლაგენენოვს აქვს მხოლოდ სამი ფერი ლინეიკაში. Ორივე არის მშრალი კანისთვის და ორივეს აქვს როგორც დეკორატიული ფუნქცია, ასევე მოვლითი ფუნქციაც, ან დამატენიანებელ საშუალებებს შეიცავს. So? Მინდოდა კიდე ერთი ორი სიტყვის თქმა იმაზე, რომ ზოგადად ამ ორ ტონალურზე კეთდება ძალიან ბევრი რეპლიკა, ანუ ფეიკი მოდით ასე ვთქვათ, და ჩვენთანაც ბევრს წააწყდებით ხოლმე. Მაგალითად, Misha-ს გვერდზე თუ გადახვალთ ოფიციალურ გვერდზე, ნახავთ, რომ ეს BB კრემი ღირს $22 და ჩვენთან იყიდება რატომღაც 35 ლარად. მაგრამ, რომ შევიძინე, მე მეგონა, რომ ფეიკი იყო. Da, gada am oțme scanerit, strif podi. Da, am oștaro martvat originalia. Da, rogot am ixnes comentarii anu, ertian drogi duloben optom, cam o zdit nahvar pasaz. Da, magitom, are și pentru natum, vă spun, da, orivari. O să-mi trăiești, o să-ți zici ce trăiești, o să-ți gada, o să-ți zici ce O შემთხვევაში გირჩევთ რომ ყოველთვის გადაამოწმოთ ხოლმე, ანუ ბარკოდი დაასკანეროთ. iOS-ის შემთხვევაში მე მგონი აქვს კამერაც ავტომატურად. ხო, კამერას აქვს ეს ფუნქცია და Android-ის შემთხვევაში დამჭირდა რომ გადმომეწერა აპლიკაცია ბარკოდ სკანერი. Თუ ეს არის ოფიციალური წარმომადგენელი, გადაგიყვანთ ოფიციალურ გვერდზე. Ხო, ოფიციალურ გვერდზე. ასევე მინდა ვთქვა ისიც, რომ კორეული კოსმეტიკა მზადდება მხოლოდ კორეაში და ამ წარმოებელი არის ყოველთვის კორეა. Ასე რომ თუ წარმოებელი, თუ დაასკანერეთ და წარმოებელად წერია ჩინეთის, ყველაზე მეტი სხვა ქვეყანა, ეგრევე ჩათვალეთ, რომ არის ფეიკი რა, არა ორიგინალი.
აუცილებლად უნდა ეწეროს წარმოებელი სამხრეთ კორეა. ესე იგი, სულ ეს იყო ის, თქვაც გვინდოდა ზოგად მიმოხილვაში. Da, da, დავიწყებთ კანის დატენიანებას, მზადებას და ნახოთ, შევადაროთ. კი, ესე იგი კანონი. Კანის მომზადებას ვიწყებთ ტონერით, იმიტომ რომ დღეს გვაქვს კორეული ვიდეო. Ჯერ ვიტენიანებთ. Am tonerze minda vtkva, ro brandi aris Farmstay. Sakmaot tsnobili aris chventan sakartveloshit. Qualgan iqideba kokosshi, Rema Beauty Barshi. Reklama ra tkonda aris, vin gadagvixtes reklamas. Ra itsi kim gadagvixtes. Როგორც კი გაშრება ტონერი კორეულ მოვლით საშუალებების ნაბიჯების მიხედვით რა. ესე იგი, კორეული თავის მოვლის ნაბიჯების მიხედვით ტონერის მერე მოდის 9. ხო. ჩემ შემთხვევაში ეს არის ელიზავეკას 9. ქვია ჰიალურონიკ ACD. ანუ 97% ჰიალურონის მჟავა აქვს და ასევე დამატენიანებელია და ებძვის ნაოჭებს. Mă rog, cum am dat nauce, arcerti, frati, da, remi arga gicropt. Mă rog, da, link arga dat în ian, bă. Asta e mingea gitra, tro, rad să fie ca sunt javas, is toalevis ca și moar da ita nat holme. Imit ar toalevis ca și moc, ani are salient helita nazi. O să că dat jobia, hold. Nu, zogiet să și oleba, fie ca sunt limos, ai magalitat mișas. Aios. Ეს ультра ჰიალურონის პილინგელი ჰიალურონის მჟავას და ლიმონის ექსტრაქტს შეიცავს, ანუ ორივე არის მჟავა და მაქსიმალურად უნდა ეცადოთ, რომ თვალის გარშემო არ მოხვდეს. Კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა გითხრათ, თუ იყენებთ რამე კოსმეტიკურ საშუალებას, რომელიც შეიცავს მჟავას ან ლიმონს ან რამე ციტრუსების ექსტრაქტს, აუცილებლად ზევიდან უნდა დაიდოთ SPF-ი. ასე წინასწარ მინდა გითხრათ, რომ გთხოვოთ, რომ არ დამცინოთ თუდი ქართულისთვის, იმიტომ რომ სულ 4 წელი აქ რაც ცხოვრობ და ჯერ კარგად ვერ ვისწავლე. Შატის მერე გადავდივართ თვალის კრემზე და სახის დამატენებელ კრემზე. Როგორც წესი, კორეული თავის მოვლის ნაბიჯების მიხედვით დამატენიანებლის მერე კიდევ ისმევენ SPF-ს, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში SPF-ს არ წავიშოთ, იმიტომ რომ არსად გასასვლელი არ ვართ და თან ღამეა უკვე. თუმცა, ბევრი კორეული SPF-ი მით განსხვავდება სხვა SPF-ისგან, რომ შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ როგორც პრაიმერი, აწერია კიდეც, რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც ბაზა ტონალობის ქვეშ. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ზეზე თუ არ გაიკეთე და ღამე გაიკეთე, არაფერს არ გამდებს. ხო, არა, ანუ თუ პაჩებს იყენებთ, ანუ აუცილებელი არ არის, რომ თვალის კრემი იხმაროთ. და იმიტომ რომ საკმარისად დატენიანებულია ისედაც. პაჩებს მერე. ხო, ვისმევთ თვალის თოლდეს ირგვლი დამატენიანებელ კრემს. Თვალის კრემს უფრო სწორად. Ეს თვალის კრემიც არის კორეული, 3W-ისგან. ვარჩიტებით. Და Snail Eye Cream, ანუ ლოკოკინის არის, აქვს დამატენიანებელი ფუნქცია. შემდეგი ნაბიჯი არის დამატენიანებელი კრემი. ჩვენს შემთხვევაში ეს არის Farmstay Avocado, ანუ ესენი არის ერთი სერია. ხო. Da, amas aqs whitening efekti, magram nu shegeshindebat. Whitening-i, anu koreul kosmetikashi ar nishnavs imas, ro gagitetsrebs axes da geishas da emsgavsebit, anu pigmentur vakepseb zvis da anatebs. Ho, aso tvkat anatebs saxis chabnelebul nazileps. Is tsasmidan tsasmamde garkvoli dro unda iqos gasulan, unda atsadot ro produkti shevides kanshi, anu sheitsovos kargat da amis mere daitanot kholme shevideba chamovides. Kho. Akhla vatsdit 5 tsuts da viqvet tonaloris tsasmas. Chven albat tsavismet, chen shemtkhovashi me sponjit, sveli sponjit tsavismem.
Mete avisam, ert sahisat mkhares punjis da meore mkhares khelit da garda imisa ro am ori tonaluris ganskhoebas nakhavt, nakhavt aseve ra ganskhoeba khelit tsasmu tonalus da punjis tsasmu tonalus shoris, rogori dafarot shoris rogori ganskhoeba. Aseve minda gitkhnat ro es aris tkhvadi sashvalebot tonaluris, ase ram sanam daitan kholme sahize otsvot. Dar vreau să înțeleg. Mi-i spus că e gazhobit, pentru că mi-i spus că e gazhobit. Așa, mi-i spus că e gazhobit, pentru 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 că e Mă mag să li înria periscani, da, sa cartul și vera presferul dulob, versat tonalurs, mi dau cu el aris ce mze zalien muki, coreul tonalurbitski muki e ce mtui, s-ar da coreul suportes, parcă coreul se pictira, mare mind, aici e vadarul tundat. Colageni tonaluri. Când scoaba mai italian didia, îmi domnul, eșarim metamete peri, eșet metamete peria, orive aris valzeria perși, magram, ramdena dupromukia, enapis colagen, bazas arvidet, îmi domnul, îndaro bnahot tuiton rasizals tonaluri, anaeri damxmare produsis garese. Mă iau cu punjim minda. Așa e gimme că probabil s-a fi ertinat să-i iau cu taparul lui Max, da, ca uite te titevit, da, mi-au rintos ca uite punjit, da, da. Asfel îi spun jit geteb. Zogadat ulat onalus geteb. Asfel îi spun jit. Mi-am dat șalic animax. Dar în tuda națiul de bătăm ze ulat onalus. Cu eșe mi se liat cuaro, am asat să mă duc din alui pe ctiaus. Avit si roboric ne mă rute să sat scaș reba. Hai, ce robim din alui. Ai echolo, hedau, uite, ca scoală, bas. Aba? Ai nahet. Uai! Upros clar. Nahet pungis mhare. Ce hedet pungis mhare asta? Ce hedet titis mhare? Titis mhare. Titebis asmi mhare. Da. Tebi tu probabil. Arbici, camera și rogor chance. Magram. Asta e șansa să ureb. Pungit are speura duprom zinavi. Da, pungit, aut pe rog, cât timp a fost. Da, au proiect oba sa, haze, da. A cât timp a fost, haze, da, da, sa, to, andi, am nețelit timp, dar... Mie ce nu era bună privat gama, eu vorbesc de asta, da, da, urci în sehaze, uite, este tani rabi vitare. Da, e toba. Mi-am timp, da, schelul organat e baza, da, bună brugarat e baza, rogau idei, hlame. Bună brugarat e baza, da, onda bevă dupro, mi rabi vitare, toba. Așa rom, aruți. Vizita ghicemniat, să mă rog, ghicat magazia, arista mă ghide boli, ha. Ghicemniat, pro scale da paromi, hot, tau pro glowy, glowy efect imi, hot, mașin ghicat, ro, ca e pungit. Dar uite, supra bunebrivi, da. Vizita supra bunebrivi, care se efect ignat, ce exact, ai ghicat, titet. Antunat, spongit. Anu, zufta ce mic anisperi, iar o gorțicna, goni vipovera față. Opși ar zis rogorț masca, tot m-au dat bune brivat zis canze. Da paroara, s-a stauli. Magram bibi cremi, sui se fac m-au dat gargin, da paroara. Tu gau tu alisti ne putem mai sro. Ai hla morceba. Da, și eu adarot, ce ai să hai bine, mai tu, ca uite, ai zis, am făcut așa un hedem.
თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს არის BB კრემი, რომელსაც უფრო დამატენილი ბუთები გაჩნია ვიდრე ფრეშ ტონალურს, თითქმის ერთი და იგივეა. ხო, მე უფრო მძინავე შედეგს ველოდი, მარტო გიწყეთ, იმიტომ რომ კორეელებს უყვართ ეს სველი კანის ეფექტი, ასე ვთქვათ. აი, სველი კანის ეფექტი მინდათ, ეს არის 100%-იანი გარანტია იმისთვის, რომ სველი კანის ეფექტი გექნებათ. მე კონსილერს ვიდებ პრობლემებში და ვინაწილებ ხელით. გავიდა სადღაც 7 წუთი, რაც წავისი ტონალური და ცოტა დაჯდა უკვე. და ეს არ დაჯდა, მე მგონი. არა, ისევ ესეთი სველი ეფექტი. Ну, ამას სულეგეთი ეფექტი. ამას სულეგეთი ექნებათ. და შეგიძლიათ რომ უბრალოდ დაიპუდროთ სახე. მე რა შემიძლია ვთქვა ამ ტონალურს და რომ ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ აქვს მაქსიმალურად მშრალი კანი და მიყვარს გლოუი ეფექტი და აღმოჩნდა იდეალური. თუმცა თუ არ გინდათ ესეთი ეფექტი, შეგიძლიათ დაიპუდროთ. მე მაგალითად მიუხედავად იმისა, რომ მიყვარს გლოუი ეფექტი, ესენას მაინც უფრო დრო ხოლმე ხანდახან. არ მე არ მიყვარს საერთოდ პუდრის შეხება, აი ოდნა რაღაცა ისეთი მოძრაობები. ხო, ისეთ მოწონს, რა თქმა უნდა. და ისე ზაფხულში, როცა აი ცხვირი და აი ეს ზონა და აი ეს ზონა, ტეზონა, როცა ძახიან, ისე ძალიან გიცხმიანდება, ამ შემთხვევაში ან 1-2 პუდრის გასმა გამოსვლა და ეგ არის რა. რასაც ხედავ სარკეში, საკმაოდ კარგი დაფარვა აქვს, მაგრამ აი პატარა გამონაყარი და რაღაცა დამიფარა, მაგრამ სადაც მქონდა აი ძალიან დიდი სიცითლეებს მოკლედ ვერ გადამიფარა. ვერ გადამიფარა. აშკარად. გლოინგიც არ აღმოჩნდა, არადა ძალიან დიდი სიმედებს ამყარებდი, რომ იქნებოდა. გადავიდეთ თვალებზე. კი, რატომაც არა. გადავიდეთ. იწყებ თვალის მაკიაჟის გაკეთებას. მე მაქვს პალეტი, რომელიც ძალიან გავს კორეულ პალეტის Etude House-ის ფერებს. კონდო პლაგიატია. Novo Queen Brands. ესეც წერია რომ Made in Korea არის, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ვერ გეტყვით მასე არის თუ არა. ეს ფერები ზოგადად კორეულ მეიქაპში ძალიან უყვართ. ვარდისფერი, მოყავისფრო, ხო? და ზევიდან იკეთებენ ხოლმე რამე ძინავ ტოპერს. აჰა. და მაგაც ხო? ყოველთვის ჯიბეებში. ხო, ჯიბეები. მე დავარქვი ჯიბეები. მე მინდა რომ ვცადო, გავიკეთო კორეული აიდოლების მეიქაპი, რა თქმა უნდა, თუ გამომივა. არ ვიცი რა. მე გადავდივარ უკვე ფანქარზე. რომელსაც არ ვუჩვენებ. ანი, უსმენ კორეულ პოპს, კეი-პოპს? მე არა. ბლეკპინკი ხომ მოგწონდა. ნუ, ბლეკპინკი. ბლეკპინკში კაი გოგოები არიან. ვინ მოგწონს? სიმინე სახელი? ნუ, ჩელი. ცემო. მოდი ცემოთ. აი მან თუ დააკვირდებით BTS-ის პლაკატიც მაქვს. მოდი ამის გამოც. გავიყვან ამასთან ცემო. მორევაზეა ძმაო ეგ. იწყება ყველაზე რთული ნაწილი. ლაინერის გაკეთება. რადგან ვიკეთებთ კორეულ მაკიაჟს? ავიღე ყავისფერი ლაინერი. აჰა. მეც. მომასაც ვერ წავისმევ, რა თქმა უნდა. რომელიც სხვადასხვა ფორმის გამომლივი, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. ხვას რა წელოდი ჩემი ძმა. ეს ვინ მოსულა? ვიღაცას შია. ანი თავი არ გადაგჭამოს ეს ადა. კორელებს უყვართ კიდე აი აქ.
აი ამაში. კი, იმიტომ რომ წასმა, იმიტომ რომ უფრო ღრმა გამოუჩნდეთ თვალები. არა მხოლოდ, მაგრამ ანუ წამწამებს უფრო ვიზუალურად ფაქტოებს, არ ვიცი როგორ თქვა. ხო. და არ ვიცი რა კორეულია. სახელმწიფოდ კორეული მაქვს. აი ეს ნაწილი განსაკუთრებით გული გაგიკეთე. აქ კორეულობა მთავრდება. აჩვენება თუ ნატალი პორტმანს გავხარ. კორეას არ გავარ. ჩვენებ მიშას ტუშს. რომელსაც აქვს ბუნებრივი წამწამების ეფექტი. კორეელებს ძალიან უყვართ ზოგადად ბუნებრივი მაკიაჟი. შესაბამისად წამწამებით ძალიან ესეთი დრამატული როგორც და დასარჩი შეჩვევიათ, ეს წამწამებს არ იკეთებენ. ჩემთვისაც ბუნებრივი ეფექტი აქვს, მეტად არაფერს არ აკეთებს. მე ზოგადად თვალების ქვეშ არ ვიკეთებ ტუშს, იმიტომ რომ ძალიან ამძინებს, ასე მგონია თვალებს. მაგრამ რადგან ორიული მეკაპია. და წავდიამ სხვერ ყოლზე. ოხ. თვალების ქვეშაც ვიკეთებ მძინვარე ტოპერს. გუბრებო თუ ვიკეთებთ კორეულ მეკაპს, არ დაგავიწყოთ რომ კორეელებს ძალიან უყვართ, ზოგადად აზიელებს თავიანთ მაკიაჟში უყვართ ბალიშების გაკეთება. ჯიბეებს ეძახი მე. ჯიბე. ესე იგი, მეგობრებო, ეს არის საბოლოო შედეგი. არ ვიცი, როგორ მოგწონთ, შეაფასეთ. რამდენად დაგავსეთ კორეელებს? აი, შენ ნატალი პორტმანზე ეს გავსე, მე კიდე ჩემ თავს. რა ვიცი. ტონალურსაც ეხება, ანუ ფორებში რაც თავი არ ჩავარდა, არც ჩემი. ხო. ხო არ წაიშალან რაღაცა. არის, ჯერჯერობით არაფერი არ წაშ. ხო, ჩემიც როგორც თითქოს 5 წუთის უკან წავისვი, მასე. კი, აი როგორც ხედავთ, ხო, ერთი საათი გავიდა. წინა ვიდეოშიც. ხო, წინა ვიდეოში როგორც მქონდა, ისე მაქვს ეს მხარე და შესაბამისად აკეთე მხარეც ცოტა უფრო მატი არის. ხო, ანუ მე ვურჩევ ამ BB კრემს, ვისაც აქვს მაგალითად მშრალი კანი, ან მაგალითად თუ თქვენს ღია კანის ფერი თუ გქონდათ და ვერ პოულობდით შესაფერის ფერს, მე-13 ნომერი მიშასი მოგიხდებათ ჩემი აზრით. და ანალოგიურად მეც ვისაც მშრალი კანი გაქვთ და ვისაც გიყვართ glowy skin, ანუ ესეთი სველი ეფექტით ტონალური აუცილებლად შეიძინეთ, მისაღები ფასია ძალიან და ყველაზე მთავარი დამავისპლა რაც ამას აქვს არის 100 მილიგრამი ხალხო, ეს ყოფა ძალიან ცხოვრება. ანუ როგორც ეს სტანდარტულად არის, ანუ 30 ან 40 მილიგრამი. ხო, ჩემი 50-ია. მაგრამ აი 50-ით ბევრია. 50-ით ბევრია და წარმოიდგინეთ 100 და აი იმის გათვალისწინებით თუ რა მხელა არის, რა მხელა მოცულობის არის, ძალიან ბიუჯეტი, ძალიან ბიუჯეტური გამოდის მას. კი. და ასე რომ, რა ვიცი, მაქსიმალურად გირჩევთ და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ ბაზარზე აი ამ ორი ტონალურის მსგავსი, რა ვიცი, არ მოიძებნება ბიუჯეტი. ხო, ანუ ფრანგულ იმ ტონალურებს თუ შეადარებთ, მიხმეთ. არ ყვითლდება, რაც მთავარია. არ გადა. და არ არის 30 მილი. ხო. ნახვამდის მადლობა.